მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. მოგესალმებით. მოვიდა ჩვენი დრო პანასკევი დადგა და ჩვენი ოთხეული ეთერშია. დღეს ვისაუბრებთ დროზე, მის არსზე, დროის მენეჯმენტზე, დროის ფენომენზე და ასე შემდეგ. ყველაფერს შევხედავთ დროს სხვადასხვა მხრიდან, გვეყოლებიან საინტერესო სტუმრები და მე შემიძლია გითხრათ, რომ დრო როგორც ფიზიკოსები ამბობენ, დრო არ არსებობს, მე ფიზიკოსები მეოსებიან. მაგრამ ხო, დრო საჭიროა, რომ გავზომოთ რაღაც მომენტში ჩვენ ცხოვრებაში, მაინც რისთვისაც შეიქმნა დრო ადამიანებმა, რისთვისაც მოვიგონეთ. ხო, მე 16 დღე არის, ძალიან ბევრ დროს ვიქმობთ. მეც მაგის თვამინდოდა. მე ტოტოცი ბიჭი. მართლა. ანას უნდოდა რომ მეც რაღაცა. აი, დრო გადის, მეგობრებო. დრო გადის, როგორც ვაშამ თქვა, მე 16 დღეა უკვე დრო გადის და ნუ ხელა რესურსი ხარ. არავინ ხმას არ უკცემს არსაიდან, აი მოდივართ კოლაქციდან. რუსეთი კვლავ ოკუპანტია, გახარია კვლავ არის მოძალადე მინისტრი, რომელიც სრულიად არალეგიტიმურად ინარჩუნებს თანამდებობას. და მიუხედავად იმისა, რომ გონიათ, რომ დროთა განმავლობაში ჩვენ დავიღლებით, ფიქრობ, რომ დროთა განმავლობაში ისინი დაიღლებიან აუცილებლად და ძალიან ბევრი ზიანი ადგება. საინტერესო არის, აი მანდ მიდის ბრძოლა დროის ამბავში, რა, აი დრო რო გავა, ვინ დაიღლებს. ამდენ დროს აკარგვირებენ ზოგადად ადამიანებს და მგონი რა თქმა უნდა ისეთ ადამიანებს ვინც რეალურად ის დრო შეიძლება გამოიყენოს ძალიან საინტერესო რაღაცა. ძალიან საინტერესო ფენომენი ზოგადად. ნუ მეც მგონი ყველა სხვადასხვანაირად აღიქვამს. ხო, მეც მართლა ვფიქრობ, რომ დრო არ არსებობს, დრო არის ჩვეულებრივი მეტრი რაღაცა. სამეტრი არის. როგორც თქვათ რაღაც სიგრძე ხო არ არსებობს თავის მხრივ, ეს ასე რაღაცა ზოგ რაღაც თუ არ არის რაღაც სიგრძე, ესე თავის მხრივ სიგრძე არ არსებობს, დროც ასეთი ფენომენია ალბათ. მე ესე ვფიქრობ, რომ თავის მხრივ დრო არ არსებობს, უბრალოდ გჭირდება რაღაცების გასაზომა. ხო, ქრონოლოგიის დასადგენად ალბათ. ხო, რა არის შემდეგ ხდება? ხო, წონა, სიგრძე, სიგანე და ასე შემდეგ, როგორი მოცემულობებიც არის ეს ყველაფერი, იგივე არის დროც. ხო, მაგრამ მე ვიცი, რომ აი სხვა განზომილ აი მარსზეც მაგალითად ბევრად ჩქარა გადის დრო ვიდრე დედამიწაზე. ანუ პლაზმასე არ არის. განზომილებები შეიძლება დროის ციგიონაი არის როგორც ჩვენთან შეესაუბრო ინტერგალაქტიკზე საუბრო. მე მგონი დრო ინტერგალაქტიკაში იგივე. ჩემთვის დრო არის ნუ ის რა ყველა სხვადასხვანაირად აღიქვამს რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემთვის დრო რაღაც უსასრულობა არის, არც დასაწყისი აქვს და არც ისიცი როდის დამთავრდება ეს დრო, გამოიწურება დრო. ხო და ანუ როგორი შეგნება მაქვს ხოლმე, იცი რომ უცებ რომ გონია რომ ძალიან დიდი დრო მაქვს, ხვდები რომ ეს დრო ამომეწურა. ანუ არც როდის დამთავრდება. ბევრამდეა დამოკიდებული თუ რაღაც პერიოდი არის, ბევრი მნიშვნელოვანი რაღაცა მოვლენით დატვირთული. ის დრო გეჩვენება, რომ თითქოს ძალიან მალე გადის, მაგრამ როდესაც შენ გაქვს უფრო მეტი ფიქრის, რაღაც თავის მოფრის დრო, რუტინაში უფრო ნელა გადის, რო ვიდრე გეჩვენება, რომ თითქოს ხომ არა დღეს ამაც ჩემი მიდგომა. აი ჩვენი პროდიუსერები ძახნა, საცურ სალამი მეუბნებოდა, რომ მე აი რუტინაშიო ბევრად ჩქარა გადის ჩემთვის დრო ვიდრე მუშაობაშიო. ამის შემოწმება ძალიან მარტივია, კედელს რო უყურო ესე 1 საათი უფრო დიდი ხანი გაიწელება ეს 1 საათი, ვიდრე რაღაცები რო აკეთო უფრო სწრაფად გავა ეს 1 საათი, ხო მარტივია. ყველა ეგრე ვარ ალბათ რაღაც მომენტებში რაღაცაში თუ გაერთე უფრო მალე გავა ის 1 საათი და თუ ესე იჯექი და ერთ ადგილს უყურე გაგეწელება ხო რა თქმა უნდა ლოდინში ხო ჩემთვის დრო არის ნელა გადის დროა რა დრო არის ყველაფრის საწესი სასრული ყველაფერი რა ეგრე ალბათ რა მე გეუბნები რომ დრო არ არსებობს და ესე იგი ხო დაი რაც არ არის დრო არ არსებობს და მას თავისი მიდგომა აქვს ხამარ მე მაგ ჩემი მიდგომა დროისადმი რა ჩე მე ვცდილობ ყოველ შემთხვევაში რომ ყოველთვის დრო გავზომო ვეცადო რომ დავგეგმო ჩემი დღე ანუ სწორად გავანაწილო და მერე კიდე უფრო სწორად გამოვიყენო ეს დრო და ხმება პროდუქტიულობა და დავამენეჯმენტო ჩემი დრო სწორად მაგრამ საბოლოო ჯამში ხვდები ხოლმე რომ მაინც რაღაც ფუჭად მეკარგება რაღაცა საათები, წუთები, ხვდები რომ არაფერში არ გამომიხედავ. შეიძლება აი რასაც Facebook-ის scroll-ვა და იმენ დრო გავიწყო. ეს უბრალოდ ესე დრო არა, აი პერიოდი მაგალითად რა, ანუ რეალურად ტექნოლოგიებთან ერთად, რაც უფრო შემოვიდა ეს ტექნოლოგიები და განვითარება, მე ვფიქრობ, რომ უფრო სწრაფად გარ, ანუ მალე ხდება რაღაცები მოქმედება, ვიდრე ხო, პირობითად ვამბობთ ხოლმე, რომ დაჩქარებული ეპოქაა, ხო, მართლა სწრაფად გადავადგილდებით, თუმცა თუნდაც დიდ სიუცხეებს შორის ესეც ქმნის ამ რომელია რეალობა თუ ილუზია შენთვის?
მე მგონია რომ ყველაფერი ჩილუზია რა თქმა უნდა, როგორც შეიძლება ეს მოვლენა თავის მატრიცაში ვარ თქო მაგაზე. ამაზე კამათის ალბათ ცოტა სასწიო იქნება, რეალობა თუ ილუზია, ამაზე სერიოზულად ვისაუბრებ. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ახქმის ამბავია, ახქმის ამბავია, ვერანაირად ვერ ასტრაფდებოდა, რომ თავის ეს რომელიც თან არ არსებობს. ესე რომც არსებობდა, თავის მხრივ ესე დრო ვერ ასტრაფდებოდა. ხო, სადაც მოვიგონეთ, იქაც ჩვენ შეგვიძლია ავასტრაფოთ. იგი არის ჩვენ ვახმოთ სახელი. სპორტზე რო ვისაუბროთ, ფეხბურთის ტემპი გაიზარდა რა, ფეხბურთში უფრო სტრაფად ხდება რაღაცები. ვიდრე მანამდე ხდებოდა და ეს არ უბრალოდ ტემპი იზრდება რაღაცებს ინტერნეტი გვაქვს მეტი ინფორმაცია გვაქვს მეტი საქმე გვაქვს და ასე შემდეგ და უფრო სწრაფად ვიცავს რაღაცებს. აბსოლუტურად გადაანთი მნიშვნელობით მომხდარმე რა უფრო ადვილი სათქმელი ლამაზად მხატრულად რომ აი დრო აჩქარდა მაგრამ დრო ვერ აჩქარდა. მე მგონი კი არ აჩქარდა ჩვენ ვეღარ ვუწყობთ დროს ფეხს რაღაც ესე მგონია ხანდახან. ანუ უფრო მეტი სიჩქარე გჭირდებოდა თვითონ რომ პატარები რომ ვიყავთ უფრო ადვილი იყო და უფრო გვეგონა რომ აი დრო ნელა მიდიოდა და ეხლა უკვე გძნობ რო აი მე მაგალითად რომ წლები გარბის კი რა იცით აი მოვიხედები და ყველაფერი უკანა მეორე ამოცანაგაც შესასრულებელი სულ რაღაცა შეზღუდული დრო გაქვს რაღაცების მისაღწევად და ცხადია ქართველებს გაქვს ძალიან კარგი ამ წუთისოფელი ძალიან მომწონს წუთისოფელი ხო იმიტომ რომ რაღაც დრო რო გავა მე სიბედა რო გამოხედა წუთი რო არსოფელი მაგას მივხვდებით ალბათ მაგრამ მე გთხოვ რაღაცას ახლა შენ მოდი უფრო კომპეტენტურ ადამიანთან ერთად ვისაუბროთ ამ ყველაფერზე რაღაც ისულელები კარგი რაღაც ხოვე ნამდვილად ჩვენ უბრალოდ ჩვენი აზრები დავაფიქსე აზრი დავაფიქსე მოდი შემოვიყვანოთ ხო ჩვენი სტუმარი. სტუმრად გავატანე ნანა დიხამინჯია, რომელიც არის ილიას უნივერსიტეტის პროფესორი, მეცნიერი, ძალიან საინტერესო გამოცდილებით. მათ შორის საერთაშორისო გამოცდილებით ძალიან საინტერესო თი. მადლობა მოსვლისთვის. დიდი მადლობა მოსვლისთვის. შეიძლება თქვენთვის ცოტა სულელურად ჟღერდა ჩვენი დისკუსია, მაგრამ ეს იყო ჩვენი მოსაზრებები, ჩვენი წარმოდგენები დროსთან დაკავშირებით და ძალიან საინტერესოა თქვენ რას გვეტყვით დროსთან დაკავშირებით. მართლაც აი შოთა თქმის არ იყოს დრო არ არსებობს ასე არ არსებობს დრო რა არის ზოგადად დრო ზოგადად მაშინ არსებობა უნდა დავაკონკრეტოთ რას ნიშნავს და ესე თუ გავყვებით ჩვენ ვარსებობთ თუ არა შეიძლება სიამდვილეში ყველაფერზე თქვენ საუბრობთ ზუსტად ესეთივე აქტუალურია მაღალი დონის მეცნიერებაში იმიტომ რომ დროის განსაზღვრებები მუდმივად სხვადასხვა არ არსებობს ერთ განსაზღვრებაზე შეჯერება არ არსებობს შეიძლება ეს განვიხილოთ როგორც ისეთივე განზომილება როგორც სივრცე შეიძლება ეს განვიხილოთ როგორც რაღაცა ორხდომილობას შორის ვთქვათ ცვლილება რაღაცა მდგომარეობის ცვლილება ან უამრავი სხვადასხვა მიდგომა არსებობს ამაზე არ არსებობს ერთიანი აზრი რა თქმა უნდა ჩამოყალიბებული არ არის აჰა. ეს ეს ვალიდურია ყველა თქვენი მოსაზრება რომ ეს გასაგებია. ჩვენ რომ ხარ ეს ხარ, გასაგებია რომ მეცნიერები დაობენ ერთმანეთში და რომელ ჯგუფს მიეკუთვნებით, როგორ ფიქრობთ? მე ფიზიკოსი არა ვარ, ამიტომ ამ კუთხით და არც ფილოსოფოსი არა, ამ კუთხით მე ვთქვათ დროის მიმართულებით არ მუშაობ, მაგრამ ტირადი მოსაზრება მე დრო არის საზომი. ხო, მეც ვარ ფიზიკოსი, მაგრამ ეს გავნიშნოთ დრო როგორც აბსოლუტური ერთეული, რომელიც სინქრონიზაციისთვის გამოიყენება და რომ დაიწყო ადამიანმა ვთქვათ იქ წყლის თუ ჯერ მზის საათებით და შემდეგ წყლის და ასე შემდეგ სულ უფრო და უფრო ესეც ძალიან სიმპტომატურია რომ სულ უფრო და უფრო მეტ სიზუსტეში გავდივართ ვთქვათ იქ კვანტურ კომპიუტერი რომ 90 მილიარდ წელში მხოლოდ ერთ წამს დაკარგავს ეს არის ერთი მომენტი და მეორე არის ჩვენი დროის ჩვენი სუბიექტური აღქმა რომელიც რა თქმა უნდა სუბიექტურია. კი. ანუ რას მიწოდებს ჩვენს დროს, ხა შეიძლება იგივე ის გავაკეთოთ, ხო? ჩვენთვის როგორ იცხება, ანუ ჩვენს ცვლილებებს შორის ჩვენი მდგომარეობის ცვლილებებს შორის შეიძლება ესეც განსაზღვროთ სუბიექტური. აი რატომ ეჩვენება ზოგადად ადამიანებს და უმეტესობას მგონი ჩვენს გვეჩვენება, რომ აი დრო აჩქარდა, რატომ ხდება ესე? არ გეჩვენებათ? აჩქარდა. არა, დრო როგორც აბსოლუტური ერთეული, რა თქმა უნდა, არ აჩქარდა. ჩვენი სუბიექტური აღქმა დროის აჩქარდა ჯერ ერთი იმიტომ რომ სწორს ამბობდით რომ ძალიან ბევრ საქმეს ვაკეთებთ იმასთან შედარებით რასაც ჩვენ წინათაობა აკეთებდა გაცილებით მეტი კომუნიკაცია გვიწევს მაგრამ გარდა ამისა კვლევებმა ჯერ ერთი ისედაც კვლევები აჩვენებს რომ ხანშჩესული ადამიანის დროის შეგრძნება არის უფრო ანუ მას ეჩვენება უფრო სწრაფად ის არის აი წუთისოფელზე შედარებით უნდა გაქმაზე არის ხო ტვინი აღიქოს ეგრე არის მაგრამ ისედაც როცა შეადარეს ანუ დღეს ტექნოლოგიების შემოსვლასთან ერთად მართლაც აი ადამიანი რომელიც მუდმივად არის კონექტი დრასას უწოდებენ ანუ მუდმივად კავშირზეა ხო მუდმივად
ბავშვია თუ რა მას 50 წუთი როცა გადის მას ეჩვენება რომ 1 საათი გავიდა ანუ მართლაც ანუ ეგ მარტივი მაგალითი აი შეადარეს ახ ხმაროსა შეადარეს მართლაც ესე არის და კიდევ ერთი მომენტია იმის გამო რომ ჩვენ ძალიან ბევრი ამ სოციალური ქსელების და არა მარტო სოციალური ანუ ზოგადად ინტერნეტის საშუალებით გაცილებით მეტ ინფორმაციას ვცვლით ვიდრე ადრე ახერხებდა ადამიანები და ვიღებთ ამის გამო ჩვენი უფრო დასწრაფდა ჩვენს მიერ ინფორმაციის დამუშავების სისწრაფე და შესაბამისად ამასაც თუ ეს არის ჩვენი სუბიექტური დრო მაშინ ჩვენთვის დრო დაჩქარებული დრო სწრაფდა ესე იგი ბუნებაში რო ცხოვრობდი ადამიანი უფრო ნელა გავალვა დრო რო არ კონდეს წვდომა ხო ჩიტები ჭიკჭიკს რო უსმენდი და ბალაგზე თანა რომ მუშაობდე უბრალოდ მიწას თან ან რა ხო ანუ ეგ მარტივი მაგალითი შეგიძლია დილით რო ვიგვიძებ მაგალითად აი რო ჩავხედავ სოციალურ ქსელს რაღაცა 2 წუთი მგონია რო გავიდა და უცებ რა დახედავ სადაც გავიდა რაღაცა 9:30 საათიან რაღაც ან ძალიან ჩქარაგა ეგ დილით არის ცოტა ხანი 2 წუთიც დავიძინებ რო არის თვალს რო დახოჭოდა ერთი წუთი და ხო ეგეგნება კაი მოდი ვისაუბროთ გავაგრძელოთ საუბარი დროზე და მაინტერესებს თქვენგან რა მაინტერესებს აღარ მახსოვს ეგ თქვენ თქვა ტექნოლოგიური განვითარებები დროს აჩქარებს აღქმას აღქმას აჩქარებს და ეს ტექნოლოგიები უფრო და უფრო ვითარდება რა თქმა უნდა თქვენი ასეთ როგორ იქნება მომავალში ანუ კიდევ უფრო აჩქარებს იმიტომ რომ ტექნოლოგია ვითარდება და რა მოხდება ჩვენი აი ჩართულობაც ქსელში კიდევ უფრო ესეთია ინტენსიური ამის პარალელურად ვაკვირდებით, რომ ძალიან გაიზარდა დეპრესიების რაოდენობა, იმიტომ რომ ეს დროის წნეხი მუდმივად გვაწვება, ანუ ერთის ქვევი შფოთვა გაგვეზარდა, იმიტომ რომ მუდმივად რაღაცას ვერ ვასწრებთ და ჩემს სირგულ უამრავი ადამიანი ასე არის და რა თქმა უნდა ეს არის თავისთავად შფოთვის წყარო და დეპრესიის რაღაც ბიძგის მიმცემი. და მეორეს მხრივ სოციალური ქსელების გამო, ანუ მუდმივად ვიღაცებს ვადარებთ ჩვენ თავს და მუდმივად გონია რომ აი ის ასწრებს და მე ვერ ვასწრებ და ცხოვრებაში გვინდა რომ რაღაცა გვინდა რომ 20 წლის უკვე ის იყო რაღაცა გენერალური მუდმივად ამ საყოველთაო კონკურენციაში ხარ ჩაბმული ეს ასე ვთქვათ ესეთი სინდრომია რომ ყველას შეუძლია გახდეს ცუკერბერგი და რატო არა ვარ ცუკერბერგი და ახლობით ესეთი ეს განწყობა არის და რა თქმა უნდა ამან ეს სტრესი გაზარდა დროის ანუ გვინდა რაც შეიძლება მეტი მოვასწროთ და ამის პარალელურად უკვე დიდი ხანია მაგრამ ეხა განსაკუთრებით ძალიან ბევრი კოუჩინგი არის ძალიან ბევრი ლექციები არის იმაზე რომ როგორ მართოთ დრო ანუ როგორ გავანაწილოთ ეფექტურად დრო როგორ იმისთვის რომ მოვასწროთ ეს მინდოდა მაგრამ როგორ შეიძლება ავირდოთ თავიდან თქვათ ეგ ყველაფერი რაც თქვენ საუბრობთ რა ყველას გვაქვს ხო ეს სტრესი ხო ეს სტრესი რაც თქვენ საუბრობთ ყველაში არის ვისაც გვაქვს სოციალურ ქსელთან შეხება ყველა შეიძლება გავხდეთ მაგის სხვა როგორ შეიძლება ეს ყველაფერი ავირიდოთ თავიდან ანუ ვფიქრობ რომ რაღაცა ეტაპზე ჩვენ მივხვდებით რომ ესე არ შეიძლება ცხოვრება და უფრო პრინციპში ეხაც არის რომ ეს mindfulness ანუ იოგა მედიტაცია და ასე შემდეგ რომ მივხვდით რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ფსიქიკური ჯანმრთელობისათვის და იმისთვის რომ თავი არ დაბკარგოთ. რაღაც მომენტში მე თვითონ დაბრუნდი აქ და ამჟამად. ამას უკეთესად მივხვდებით, მე მგონი, ნელ-ნელა და ვეცდებით რომ ბავშვობიდან ადამიანებს ვასწავლოთ პრიორიტიზაცია, პრიორიტეტების განსაზღვრა და დროის ისე მართვა, რომ მათ საკუთარი თავის შენარჩუნება შეძლონ, იმიტომ რომ ის რომ ჩვენ ძალიან ბევრ რაღაცას ვასწრებთ დღის განმავლობაში, სულაც არნიშნავს რომ პროდუქტიულად ვასწრებთ. ანუ სულაც არნიშნავს რომ უფრო უფრო შედეგიანად ვიყენებთ ჩვენი გონების რესურსს, ვიდრე ვთქვათ, რომ რაღაცა მეცნიერი რაღაცა იქ 100-200 წელს წინ, რომელიც მშვიდად იჯდა და დიდხანს ფიქრობდა. აი თქვენი გამოცდილების მაგალითად, აი თქვენი დიდი ხანი მუშაობდით საზღვრებს გარეთ, ხო? აი შედარება, აი ამერიკაში შედარება როგორი არის? აი time management-ი, იქ როგორ იცი ან აქ როგორ არის? ანუ აი ამ ხელსაყრელობა. ტემპი გაცილებით დიდია, ხო? ამ ამოცემებიდან გამომდინარე, თქვენ განსხვავებული საქმიანობა გქონდათ იქ, სუფთა სამეცნიერო საქმიანობას ეწეოდით, ხო? და ხო. აა ნამდვილად ჩემთვის არის ცნობილი. და აი ესეც თუნდაც თუ ახდენდა გავლენას თქვენ საქმეზე დროის მიმართავით. 4 წელი მუშაობდი მისურის მეცნიერებათა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში. ამერიკაში ეს დრო განსხვავდება შტატების და ქალაქების მიხედვით. შემდეგ როცა გადავედი სილიკონის ველზე, მაგრამ მე მალევე წამოვედი ახლა ჩემი მეუღლე არის იქ. სილიკონის ველზე დრო სხვანაირად მიდის. მისურიში ძალიან ესე დასტაბილო
სტაბილური იყო, ადამიანებს ძალიან კაფიოდ ჰქონდათ დღე გაწერილი და ჩემსერული გაცილებით ნაკლები და სტრესილი ადამიანი იყო ვიდრე აქ, იმიტომ რომ აქ ესე ჩვენ ერთი წლიან გეგმებს, ზოგადად სახელმწიფო არა გვაქვს ჩამოყალიბების პროცესში გვაქვს, ყველა სტრუქტურა ჩამოყალიბების პროცესშია, შესაბამისად ქაოტურია. ანუ აქ მე ვერაფერს ვერასდროს ვერ გეგმა. როდის მოგიწევს ლექციაზე გავარდნა ერთი ლექციები ვიცი, მაგრამ სხვა რაღაცებს ანუ რაღაც ლექციები მაინც არის სტაბილურად, მაგრამ აქცია თქვი, აქცია ნუში. ანუ არა პროგნოზირებული მოვლენები. რა თქმა უნდა, აქციაზე არიცი როდის მოგიწევს. როდის რა მოხდება? როდის მოგიწევს გავარდნა, როდის გაიწულებს, როდის არ ვიცი, წყალი შეიძლება გაგიწყდეს. აიცი რა არის რეალურად მე ანუ ეს მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, რომ ადამიანი რაც გაჩნდა და რაც დაიწყოს საზრუნება და განვითარება სულ ებრძვის იმას, რომ აი ამ დროს გაექცეს, ანუ უფრო დიდხანს სიცოცხლოს, უფრო ბევრი მოასწროს და რეალურად ამ ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად ხდება ის, რომ ერთ-ერთი რითიც შეუძლია რომ ადამიანმა დროს ებრძოლოს არის ტექნოლოგიებით. ოღონდ როგორ ტექნოლოგიებით, აი მაგალითად არის კიდევ რაღაც სერიალები იყო, რაღაცას დაკონექტდები და იქ გატარებული რაღაც 5 წუთი შეიძლება შენ აღიქვა ისე როგორც 5 წელი მაგალითად, ან რაღაცა. ხო, თუნდაც აი Black Mirror კი. ან რეალურად შეგვიძლია რა რაღაცნაირად ფანტასტიკის სფერო, მაგრამ არ არის, აი ან ეხლა ისე გავრბის დრო, რომ რანაირად არის ფანტასტიკის დრო, ანუ შეიძლება 20 წელიწადში შეიძლება. შეგვიძლია ეგ ვთარგმნოთ დროის სუბიექტურ აღქმაში, ხო, ვიღაცისთვის რომ აი ეგ არის, ხო, როგორ აღიქოს ტვინი რა, როგორ მიაწოდებ ინფორმაციას. რეალურად განხორციელებულს უყურებთ, შეიძლება ეს გადმოგვიტანოთ აღქმაში. თუმცა ამ სერიალებამდე ჯერ კიდევ 19 საუკუნის მე-20-ის დასაწყისში იყო, მე-20-ის დასაწყისში იყო ესეთი სამეცნიერო ფანტასტიკის ერთ-ერთი მოთხრობა, სადაც ეგეთივე რაღაცა წამოს სვამენ და მათთვის დრონელდო გაცილებით ნელა გადის. ბავშვობაში იყო კიდევ ერთი სამეცნიერო წავიკითხე რაღაცა მოთხრობა, რომელიც მე აღარ ვიპოვე, ანუ არ ვიცი ავტორი, უბრალოდ მახსოვს ეს სიუჟეტი და მაშინ მახსოვს როგორ გამიკვირდა. რაღაც ისე არის, რომ აი 4 საათში ცხოვრობენ 24 საათს რა. ანუ დღეღამეში არის 4 დღეღამე. ხო და ის რაც მაშინ გამიკვირდა, ეხა სულ უფრო და უფრო მაქვს ამის შეგრძნება, იმიტომ რომ დღის განმავლობაში რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ამას ადამიანები აკეთებდნენ ერთი კვირის მანძილზე. თუმცა იმაში მართალი ხართ, რომ განსაკუთრებით როცა უკვე პროგრესი დაიწყო და სამეცნიერო განვითარება დაიწყო, ჯერ კიდევ 200 წლის წინ ამბობდნენ, რომ იცით რა, ეხა დრო დაჩქარდა, ანუ ეს არის რა, უფრო ნელა უნდა ვიცხოვროთ და არსებობს მსგავსი ტექნოლოგიები, მე არ ვიცი რა. განვითარდება ესე ტექნოლოგია, რომ იმაქამდე მივალთ, რომ აი რაღაცა თუნდაც ეს აღქმა შევთხოვოთ თუნდაც ჩემი აზრით კი. ანუ აღქმაზე თუ ვლაპარაკობთ, ხა მაგას ტექნოლოგია რა თუნდა კასტანედას რო წაიკითხავ, ამ თემი ის არის, ხო, დროის სხვადასხვა აღქმა, სხვადასხვა იმით რა ქვია, საშუალებებით ეს რა თქმა უნდა ის არის, რა ქვია, ეს გამოცდილი აქვს კაცობრიობის დიდი ხანია, ხო? არა, უშუალოდ აი ტექნოლოგიურ თვალსაზრისით. აი ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ აბსოლუტურ დროს დამიმართებაში, ანუ წარმოუდგენელი არა ზოგადად შეიძლება ვილაპარაკოთ რაღაცა სხვადასხვა დრო, რა თქმა უნდა, ფარდობითია. და შეიძლება ვილაპარაკოთ მაშინ სხვა მართლა ინტერგალაქტიკურ. ხო. კი, თქვა მე მესმის ლაშა რასაც იძახდა თუნდაც Black Mirror-ში რაც არის, ეს არის სრულიად ტექნოლოგიური, ან არასდროს იძახდა ეს ჯერჯერობით ფანტასტიკის სფერო, ან ჯერ ესა ტექნოლოგია არ გვაქვს და ცოტახანი ალბათ არ გვექნება, არ ვიცი ვერ დავდებ თავ სამყაროში. შეიძლება მოესწრებით ყოველ. შეიძლება მოესწრებით. სადღა შეიძლება არის და ვიღაცა. მაგას ვერავინ ვერ ქვის, მაგრამ იმის თქვა მინდა რომ დრო ზოგადად ალბათ კაცობრიობას ყოველთვის აწუხებდა, პირველ ყოფილ ადამიანს საწუხებდა ალბათ დროის შეგრძნება, ის რომ რაღაცებს ვერ ასწრებს ადამიანის ყოველთვის პირველყოფილს არ ამგონი, აი წაწამელი ალბათ. ზუსტად ეს არის, რომ დრო რო ჩვენთვის ჩქარდება, არის ის რომ მეტი საქმე რო წამოვიდა, მაშინაც კი იქნებოდა ამის პრობლემა და დღეს უფრო და უფრო მეტი საქმე გვემატება. ან გინდა რომ მეტი მოასწრო არ ქოფნის დრო. გააჩნია რა ზოლაპარაკოთ, რომ ადამიანის სუფთად გუნების ციკლზე იყო დამოკიდებული და წელიწადის დროების ცვალებადობაზე და ამ შემდეგ ვერაფერს ვერ დააჩქარებს. ცოტა გავაზვია და ჩქარდება. ანუ ვერა არაფერი არ დაუჩქარდებოდა და იმასაც გააჩნია ხა ადამიანი რა ცხოვრების რა სტილით ცხოვრობს. საკუთრებაზე რაღაცის არ მოსწრება ყოველთვის იქნებოდა, რომ ვერ ვასწრებ რაღაცას დრო არ მყოფილს ამ რაღაცის მოსასწრებად ეს ყოველთვის ცხოვრებაში. ცხოვრებაში. თუმცა არიან ადამიანები, რომელსაც ამას ასე არ უყურებენ, ხო? ანუ
კმაყოფილდებიან აწმყოთი და მეტნაკლებად რაღაცა ეტაპებით. ანუ ალბათ ეს ის დროის მიმართ დამოკიდებულება გაცილებით ნაკლებ პროცენტულად ალბათ ნაკლებ ადამიანს ჰქონდა და ეხლა ეს ძალიან იგივეს მაინდფულნეს მიდგომები, რასაც მოიაზრებ, ზუსტად ეს არის, რომ აწმყოთი მიიღო შენ ბედნიერება და აქ და ამჟამად შეძლო ოსლოში მიხვდეს საკუთარი რაღაცა და შეიგარემო რა ხდება შენ სიგრძივი და ვთქვათ გაითავისო. მეც ამის მომხარე. რეალურად რა გვაქვს სტრესავს? სტრესავს ის, რომ ცუდი გამოცდილებები გვაქვს წარსულში, ტრავმული, სტრესული რაღაცები რაც გვადარდებს და აი ის ძალიან დიდ ადგილს იკავებს ჩვენს გონებაში და ასევე გვაღელვებს რა მოხდება ხოლ. და კარგავთ აი მაწმყოს შეგზნებას, რაც მგონი ერთადერთი რეალური დროა მართლა. ხოლმე ძალიან ბევრს ფიქრობთ მაგაზე ადამიანები და განვიცდით კიდე ამ დროის ფუჭ კარგვას რა, ანუ აი მაგ ფიქრში ხო ძალიან დიდ დროს კარგავდა. მე ხვდები რომ ყველაფერი უკან მოგრჩა. ანუ თავი ხო გაჩნდა რამდენი პროდუქტულია ეს ფიქრი უნდა ვაქციოთ პროდუქტულად, მაგრამ ფიქრობ რომ დავიფიქროთ იმას თუ ფუჭად გაყვანს დრო, ამაზე აუცილებლად უნდა ვფიქროთ. გამომჯობესოთ. ოღონდ ხო ამაზე თვითგვემა არ უნდა დავიწყოთ და არ უნდა გავიყვანოთ. ხო იცოდე კონტროლი მე. უნდა ხარისხიანად ვიფიქროთ და გამოვასწოროთ გამოსწორების გზაზე. სიამრის მთელი ეს თვითგვემა ხო იმის შედეგია, რომ ყველა რაღაცა შეჯიბრში ვართ ჩამული და თან რო განათლების სისტემაც ამ ასე ვთქვათ ამ შეჯიბრისთვის, ანუ ბავშვებს რაღაცა პატარაობიდან ვცდილობთ რომ რაღაც ძალიან ბევრ რაღაცას ვატაროთ და სტრუქტურირებულად გავუკეთოთ რომ ეხლა ეს უნდა გააკეთოთ და ეხლა ეს უნდა, ეხლა მუსიკა, ეხლა ჭადრაკი, ეხლა იმიტომ რომ რაღაც ვიღაცას არ ჩამორჩე. აი ეს აი ამას მე მგონი სადღაც მივხვდებით რომ ეს არასწორია და ეს ზოგადად ძალიან გვანგრევს. და ალბათ იმასაც მივხვდებით რომ ეს ანუ ადამიანებს საკუთარი ტემპის შეგრძნება ვასწავლოთ და არ მოვაქციოთ აი ამ დროებში და შემდეგ გაზრდილი ადამიანები უკეთესად შეძლებენ ამ ამასთან ურთიერთ. ანუ თვით მართვას უკეთესად შეძლებენ. ანუ პრიორიტეტული თუ გახადე დრო, ალბათ მე ისწავლე time management-ს ხო სწორად. ანუ დროს თუ არ აქცევ ყურადღებას და დრო არ გაიგებ. ალბათ უბრალოდ არ ვიცი, ზუსტად თავის უნდა დააფასო რა ის წუთები, საათები და რაღაცები და დააფასო და ზუსტად გათვალო რომ აი ამ დროს ამას ვიზავ, ამ დროს იმას ვიზავ და ალბათ მე რაღაც გამოვა. მაგრამ ვინაობს რომ ის უნდა გააკეთო, ის უნდა გააკეთო. შენ თავს შენ უნდა დაუგეგმო რა ეგ არის. აი მაგაშია აი მანდ იქ ვიწყებთ ხოლმე ფოტოს, როდესაც გონია რომ ყველა ანუ time management-ი უსასრულოდ შეიძლება როგორც დრო ხა ჩვენი სიზუსტე დროის იზრდება, ზუსტად ესე შეგვიძლია time management-ით ვილაპარაკოთ რომ ეხლა ერთ საათში თუ ვასწრებს ამ რაღაცას, მოდი ახლა დავიწნებ 4 საათი და ეხლა ბევრჯერ გვხედავთ ხოლმე რაღაცა ლიდერებზე რომ აი 4 საათი ძინავს დღეღამეში და შესაბამისად მუდმივად გექნება უკმაყოფილების განცდა. მუდმივად გექნება, ანუ მუდმივად საკუთარი თავის ხარჯზე ეცდები რომ რაც შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ ამ ეპოქ ამ თაობას ძალიან ახასიათებს ეს სიხარბე. ანუ წარმატების მიმართ თუ რაღაც ესეთი რაღაცების მიმართ სიხარბე, იმიტომ რომ გვინდა რომ რაღაც არაფერი არ არის საკმარისი. ხო, ხო ესე. რაც არ უნდა ის ძალიან ისუათ ხედავ ადამიანს, რომელიც ძალიან კმაყოფილია იმ თავის პოზიციით იმ საქმეს, რომელსაც აკეთებს და არ იმატებს და არ ნორმალური მოცემულობა ადამიანის რო ეგრე იყო, რა, ჩემი აზრით. ხო, მაგრამ ეს გაჩნია. ყოველთვის რა თქმა უნდა, ხო, თავის მხრივ ცუდი არ არის რო გინდა მეტი, მაგრამ დოზას გაჩნია ეს გინდა მეტი რა. დოზებიც ახლა ყველასთვის ინდივიდუალური არის, მიხვდი? ანუ ეს რაღაცა არ არსებობს კონკრეტული დოზა, ხო? აი, უკეთესობისკენ სტრაფო არ გამორიცხავს იმას, რომ იმ დროისთვის შენ კმაყოფილი იყო, შენ ცხოვრების იმ ხარისხით და იმ მოცემულობით და ანუ ეს არის წინააღმდეგება ერთმანეთს და ალბათ ეს იქნება ერთ-ერთი ის მიდგომა, რაც სამ შფოთვისგან ოდნავ დაგვიცავს. ჩვენ ასევე ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი, ასტრონომი თამუნა ჭაღიაშვილი, რომელიც მოგვიყვება და გვეტყვის კიდე კარგად აგვიხსნის თუ რა არის სამყაროში დროის ფენომენი. მოგესალმებით. გამარჯობა თამუნა. მოდი თქვენ გითხარით, ახლა უფრო კომპეტენტურ ხართ ამ კითხვაში, ალბათ დრო არსებობს. ხო. არ არსებობს და გაინტერესებს არსებობს თუ არ არსებობს. პირველ რიგში გეტყვით, რომ ძალიან რთული საკითხია გირჩევს. დრო არსებობს თუ არ არსებობს, ეს ისეთი საკითხია, დღესაც არის ამაზე დავა, ძალიან კი. და ესეთ სერიოზული ხალხი დავობს ამაზე, დრო არსებობს თუ არ არსებობს. ა დრო როგორც ასეთი, ალბათ აი დედამიწაზე ვინც ცხოვრობს, მათ შორის ალბათ მხოლოდ ადამიანებს აქვთ დაყოფილი ესე წარსულა და წყოთ და მომავალ. იმიტომ რომ ყველა სხვა დანარჩენისთვის ალბათ არსებობს უბრალოდ აწმყო და ეს არ არის როგორც ასეთი დაყოფილი. დრო არსებობს თუ არა? ჩვენ ვცხოვრობთ
ოთხ განზომილებიან სივრცეში. Უფრო სწორედ სივრცე დროში, ხო, ასეთი რაღაც არის. სივრცის ეს თქვათ აღქმა ძალიან ადვილია, იმიტომ რომ შეგვიძლია რომ თქვათ სიმაღლე, სიგრძე და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი კარგად დავნახოთ. ხელშესახებია. ხელშესახებია, მაგრამ დრო ასე ხელშესახები არ არის. დროის განმარტებაც როგორც ასეთი არის ძალიან საკამათო. Და ყველაზე ალბათ კარგი განმარტება დროის არის, რომ დრო არის, დრო აღწერს მატერიის ცვლილებას. რაც ასევე არ არის დროის განმარტება თავისთავად, ამიტომ ვერ ვიტყვით ამას. ეს ამტკიცებს იმას, რაც მე ვიძახდი, ძალიან არის სამწუხაროდ. ეს არის ერთ-ერთი. ერთ-ერთი განსაზღვრება, რომ დრო არის ჩვენ მატერიის ცვლილებას აღვიქვამთ, უბრალოდ აღვიქვამთ როგორც დროს. და დროს ცალკე როგორც რომელიმე განზომილებას, როგორც სიგრძეს მაგალითად, ასე ვერ აღვიქვამთ. დრო ყოველთვის არის რაიმესთან მიბმული. მიზეზ შედეგობრივ კავშირს. მატერიასთან მიბმული და მატერიის ცვლილებას აღწერს. და სწორედ ამიტომაც სიგრძეც ხო ეგეთი არის, ეს ცალკე სიგრძეც ხო ვერა გვქონთ, რაღაცასთან უნდა იყოს ეს სიგრძე, რაღაც უნდა იყოს გრძელიანი მოკლე, ხო? თქვენ ახო, ერთეულს ამბობთ და არა ვთქვათ როგორც განზომილებას, ან თავისუფლად შეგვიძლია აღწეროთ ორი განზომილება, სამი განზომილება, ხო? მაგრამ დრო რომ ცალკე დაახასიათო ასე სივრცისგან გამოყოფილი, მატერიისგან გამოყოფილი, უფრო ძნელი იქნება და ალბათ ჯერჯერობით შეუძლებელი იქნება დროის ასე ცალკეულად დახასიათება. ამიტომ დრო არსებობს თუ არა? ზემოთ რა ხდება, ზემოთ. ზემოთ ხდება, ზემოთ უშვებთ. ჩვენ ჩვენთვის აღქმისთვის ალბათ უფრო ადვილია, მოაზრებისთვის უფრო ადვილია, რომ დრო იყოს დანაწევრებული და დრო არსებობდეს. მაგრამ თავისთავად დრო რასთან არის მიბმული და არსებობს თუ არა თავისთავად, ეს ან ჯერ არ ვიცით და ალბათ ჯერ არ ვიცით. ალბათ ჯერ არ ვიცით, თქვენს გეთანხმებით. ვიდრე რომ არ არსებობს. მამაში გეთანხმებით მეც, ნუ დრო გჭირდება რომ არსებობდეს ადამიანებს, თუნდაც საათი რაც გამოვიგონოთ კაცობრიობამ, საათი ძალიან საჭირო რამაა. მე თუ ვიძახი იმას რომ დრო არ არსებობს, რა თქმა უნდა არ ვამბობ იმას რომ საათი არ გჭირდება და საათი არ უნდა არსებობდეს. საათი უნდა არსებობდეს და უნდა უზომოთ რაღაცები. რაც 1 საათი ხო პირობითი არის. 1 საათ ხო მოვიგონათ რომ 1 საათი 1 საათია, რომ ეს ხო არ არსებობს 1 საათი, რომ 1 საათი 1 საათი რომ 60 წუთი შედის, ხო ჩვენი მოგონილი არის, ხო მოცემულობა არ ყოფილა არასდროს, არ საიდან ხო არ არის მოსული, რა ვიცი. დავსხედით და მოვიფიქრეთ. აი, იმ დროს როცა მოიფიქრეს საათი, თვლის ათი სისტემა, სითვლის სისტემა როგორი. ხო, თქვენ რაღაც ბუნებრივი მოვლენებში გვეხმარება ეს სისტემა, თავარგები და კი. აი, ინტერსტელარი მაგალითად ხო ვითომ არის რაღაცა ფანტასტიკური ისარი, მაგრამ არის რაღაც რეალურად რაღაცებთან მიახლოებს, ხო რა? აი დროში მოგზაურობა შესაძლებელია. ან დროში მოგზაურობა, აი სხვადასხვა დრო, სხვადასხვა განზომილებაში, ან რაღაცა ეგეთი რაღაცა. ის საკითხი რომ დრო სხვადასხვანაირია, სხვადასხვა სივრცეში. ეს ასეა. ეს დადგენილია, ეს ასეა და ეს პირდაპირ არის მიბმული მატერიაზე. მატერიის რაობაზე, როგორი არის იმ ადგილას მატერია. რაც უფრო მძიმეა მატერია, რაც უფრო დიდი გრავიტაცია აქვს მატერიას, მით უფრო ნელა გადის დრო. და აი ეს ინტერსტელარში რაც ხდება, ეს დროის, თქვათ, ნელა გასვლა იმ სადღაც რომ ჩადია რაღაც პლანეტაზე, ეს ნამდვილად, თქვათ, ანუ რეალურია. კი, ეს ნამდვილად მახასიათებელია. კი, ეს ფარდობიტობს, კი. ფარდობიტობის თეორია აინშტაინის, რომ ჩვეულებრივად გასაგებია. აი მაგალითად რო ამბობენ, რომ შავხრელთან დრო უფრო ნელა გადის, ეს ნამდვილად ასე აღონ, ეს არის ისევ და ისევ მატერიის მახასიათებელი ამჟამად. ხო, ერთმანეთს უკავშირდება აინშტაინი და ნიუტონი, ერთმანეთს რაღაცა ესე კვეთენ თეორიები. განავრცობენ. ფიზიკოსები ხარებიან ერთმანეთს. რა თქმა უნდა, ეგრე. აი დროში მოგზაურობა, ეს დროის მანქანის ფენომენი, რაც ფილმებში გვინახავს, სამკითხავს კიდეც მეორე, შეიძლება რომ არსებობდეს თავისთავად რაღაც თეორიული შანსიც შეიძლება. მესმის ისიც რომ ფიზიკაში და ზოგადად მეცნიერებაში ბევრჯერ გვითქვამს რომ ეს შეუძლებელია და მეორე დრო გასულა და ყოფილა შესაძლებელი. ამას ჩვენ ფიზიკოსი ხარ. გვითქვამს ადამიანებს ხო, თორემ მე ვსაუბრობ 10 საუკუნის წინ ძახდნენ რომ როგორ შეიძლება ჰოლოგრამა არსებობდეს, დღეს არსებობს ჰოლოგრამა. და მეც დღეს ვფიქრობ რომ როგორ შეიძლება დროის მანქანა არსებობდეს, მაშინ როცა ამდენს ვსაუბრობთ იმაზე რომ დრო საერთოდ ესე თავისუფლად არსებობს, არ არის ტაიმლაინი რომ ამ დროში უკან გაიარო ესა. და ამ თქვენ რას ფიქრობთ როგორ შეიძლება იარსებოს? თეორიული დაშვება თუ არსებობს? ასე მეცნიერები თუ მსჯელობენ? მე მინდა რომ არსებობს. მუშაობენ. მუშაობენ, სერიოზული მეცნიერები თუ მუშაობენ ამას და არა რაღაც. იცით როგორ არის? დრო არის წრფივი. დრო არის წრფივი. დრო ასევე ახაც გაყოფილია აზრი.
ფიქრობენ, ან ძირითადი ნაწილი თქვათ მეცნიერების ფიქრობს, რომ დრო დაიწყო, რაღაცა იყო დრო, იყო დრო, როდესაც დრო არისო, სანამ სამყარო შეიქმნებოდა, ან დიდაფეთქებამდე. დიდაფეთქებამდე ამბობენ, რომ დრო არისო. არ ვიცი. და რა იყო რა არის? მაგაზე საუბარი შეესწრო. დიდაფეთქების შემდეგ დაიწყო დრო. და დროის ათვლა იწყება აქედან და ეს არის წრფივი და წრფივად ვითარდება დრო, ასე ვთქვა. წრფივი განგრძობილია. ხო, წრფივად ვითარდება, ამიტომ ამ თეორიის მიხედვით დროში მოგზაურობა საკამათოა. მე მაქვს დროის დაბუნებაზე. ანუ ენტროპია. ანუ არსებობს კი დროის ლუფებიც არსებობს, თქვა სხვა სხვა თეორია. ლუფების თეორია, მაგრამ და შეიძლება უაზრებით მაგასაც როგორც ეს აი როგორც მდგომარეობის სრულება რომ აღვიქვათ დრო, აი როდესაც ამაზე აი ამაზე მუშაობენ, აი შეიძლება არის თუ არა იმის შესაძლებლობა რომ წინა მდგომარეობას დაუბრუნდეთ. რა თქმა უნდა, ხა წინა მდგომარეობა ის არ არის თვალით ხილული მდგომარეობა, მაგრამ ის რაც ხა ბოლოს რაც რა მიღწევაც იყო და რო აი ვითომ დააბრუნეს წინა კვანტურში იმდენი ენერგია დაჭირდა რომ ანუ ამას აზრი არა აქვს რა რომ მოგვიყვეთ შეიძლება ამ ექსპერიმენტის ჩატარდა საუბარი დროის ერთი წამი დაბრუნებაზე ბოლოს რაც მოხდა იყო ხო ან კვანტურზე არის საუბარი და არა აქ ჩოლო ფიზიკაზე რა თქმა უნდა ხო მაგრამ იმდენი ენერგია ჭირდა ანუ მეცნიერ შემთხვევაში ეს თუმცა ახლა მეცნიერებაზე როცა ვლაპარაკობთ მე იგივე რაც თქვენ თქვით რომ იყო ითვლებოდა ანუ როცა ახლა ვამბობთ რომ რაღაც არის შეუძლებელი რა თქმა უნდა ვამბობთ რომ მოცემული იმ თეორიების ფარგლებში რომელიც ახლა არსებობს ეს რა ვთქვათ იმ თეორიების ფარგლებში რომელიც ახლა არსებობს და იმ მეცნიერული კვლევების თაყვანის ჩვენი რომელიც ჯერჯერობით ვფიქრობთ რომ შეუძლებელია აჰა, თუმცა გადაჭრით თვალებს ვერ ვიტყვით რა იქნება 2-3 ათი საუკუნის შემდეგ. ანუ ამის თამამდე და იმაზე რომ ვიძახდი რომ ბევრჯერ ვთქვით რაღაცებზე კაცობრიობამ რომ ეს ვერ იქნება, მაგრამ მოხდა ვერ. ეს საინტერესო აქ რა ხდება საქართველოში აქ თქვენ თქვენი პროფესია. ძნელია რომ თქვა, ან ზუსტი დროის კვლევა. ანუ ზოგადად აი ფიზიკა, ასტრონომია, ანუ აქ როგორ არის რა ლეველზე ვარ ხარ უნდა. ანუ გავრბივართ და იქ ვშრომობთ და ანუ მაგხმარები თუ აქ რამე ხდება. აქაც ქნით ჩაკეტილია შრომა რამე. კი, ჩაკეტილი სამეცნიერო ჯგუფები, მით უმეტეს აი ასეთ სამყაროში აღარ არსებობს. ყოველთვის არის კოლაბორაციები და რა თქმა უნდა, სადღაც იქაც მუშაობ და აქაც მუშაობ. ესე ის მეცნიერებაში ეს ესეა, სადაც გერმანიაში წარცხედან, ამერიკაში წარცხედან ესე ყველა ერთად მუშაობს, რა? ასტროფიზიკა საკმაოდ კარგად აგვაქ. კი, მეც ვიცი ქართული მეცნიერები საკმაოდ წარმატებული მეცნიერები. უფრო აი ტექნოლოგია ინჟინერიაში უფრო გვიჭირს. თუმცა თქვენ ახლა რაცა მნიშვნელოვანი წვლილი შეგა ილიას სახელმწიფო ინსტიტუტის ერთულია თო ადამიანი. მე მინდა რომ ისო დროში მოგზაურობას დაუბრუნდა საუბრისას გამიშთა ასეთი კითხვა. შეიძლება ცოტა სულელურია, მაგრამ მაინტერესებს. აი გარდაცვალებას ზოგადად ბევრისგან გამიგია რომ აღიქვამენ როგორც დროში მოგზაურობას. აი მარცხა შეიძლება რომ გარდაცვალების შემდეგ დროში მოგზაურო, ან რა როგორ არის? რაღაცა სხვანაირი სტილები მიყვარს. ლევა კაკულია. კაკულია. და ინტერესს რა პასუხსელოდი. შეიძლება იქნება რაღაც ხდება შემდეგ უკვე ან დროში. ე კაცმა არის. იქნებ ხდება. იქნებ ხდება, ან ისე ვინმე სამაზე უსაუბრია, ძალიან დამაინტერესებს. მე შემიძლია გითხრათ ძმულებით რომ გარდაცვალების შემდეგ ყველა ფერი შეიძლება რა ხდება აბსოლუტურად არ არის არაფერი ჯერ ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით ერთადერთი თემა არის რასაც არავინ არ ეხება რა სამწუხაროა შეიძლება დროში მოგზაურობდე შეიძლება კატების სამყაროში მეორეთ მოვიდე შეიძლება ის იყოს შეიძლება ეს იყოს შეიძლება სამოთხე და ჯოჯოხები წარსა სამწუხაროა ინფორმაცია ჯერჯერობით არ არის ანუ არის თეორიები ჩამოთვალეს მეცნიერული არ გვაქვს ამ იმაქულები იმეთე იქნება მალე რა გავიკო პასუხი და ვიცადეს ადვიკები მერე ვინ მოგზაურობ თუ არა ფიზიკოსებსაც გჭირდებათ დროის მენეჯმენტი ალბათ ხო თუ უნდა მუშაობისას ამას როგორ ართმევს თავს აი მაგ შემთხვევაში დრო როგორი არის ფიზიკაში რა დრო გადის უფრო ძნელად ვარ თუ მაგას თავს ბევრი ან ბევრნაირად არის დღის დღე დაყოფილი როგორც თქვენი ისე ჩვენი ბევრნაირად არის დრო დაყოფილი და ძნელი არის საკმაოდ რომ გაართვა თავი თქოთ ამ ამოცანებს. ერთი არის რომ წინასწარ გაქვს დაგეგმილი ერთი კურს გამობაში რა უნდა გააკეთო იცი ლექციაზე იგივე. ლექციაზე რომ მოსულა შეაფასო შენი შესაძლებლობები. მაგრამ არის
Да, ძალიანისტი ძლიერი ხელსაწყოები 11 სხვადასხვა ხელსაწყო ექნება და თითქმის სრულ ყოფილად შევისწავლით. იქ მაინტერესებს და. კი, ერთგვარი წარსულში ყურება ხო, ერთ საში ყურება. ეს ხო, რა, ის ვარსკვლავები რომ ეს ჩამხელვარსკვლავებს რომ უყურებთ. ეს ვარსკვლავები რომ ეს ჩვენ უყურებთ. ოდესღაც არსებობდა და დღეს აღარ არსებობს. რეალურად უბრალოდ მათი შუქი დღეს ამ ახლა ახსენს ჩვენს თვალებამდე, ხო? Ну реалурат, რომ თქვათ, აწმყო არის მხოლოდ აქ და ახლა. ნამდვილად ჩვენთან, იმიტომ რომ ცას რომ უყურებთ, უყურებთ ყოველთვის წარსულს. ზესაც რომ უყურებთ მზიდან ჩვენამდე, სხივი მოდის. კი, 8 წუთის დაგვიანებით, ანუ 8 წუთის წინანდელ მზეს ხედავთ და რაც უფრო შორი არის ობიექტი ჩვენგან, მით უფრო წარსულს ხედავთ და ის სურათი რასაც ხედავთ, ეს არის ეს სურათი შეიძლება აი ჩვენს აწმყოში საერთოდ აღარ არსებობდეს. საერთოდ სხვანაირი კოსმოსი გვქონდეს ახლა. ნეტა ახლა რა ხდება იქ? შეიძლება ეს ვარსკვლავები გამქრალებიდან კიდე. ის შეიძლება გამქრალები იყვნენ ეს ვარსკვლავები. მაშინაც კი ვთქვათ, რომ ეს ვარსკვლავი ფეთქდება და ვარსკვლავი ქრება. ამაზე ინფორმაციას ჩვენ საკმაოდ დაგვიანებით ვიგებთ. კი. მადლობა მოსურვით. საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. ძალიან ეგზოტიკური გადაცემა გამოვიდა დღეს. გაოგნებული ვზივარ და გისმენთ აი მართლა ისეთი საინტერესო გამოვიდა. ძალიან დიდი მადლობა მოგწანებისთვის და მადლობა წარმატებები თქვენ საქმიანობაში. კი, ჩემთვის ძალიან საინტერესო თემაა და დაინტერესებული ვარ ასტროფიზიკით. ხშირად მეგობრებთან საუბრობ თან და ხშირად არ მეძლევა საშუალება რომ თქვენნაირ კომპეტენტურ ადამიანებს ვესაუბრო და მადლობა რომ მოხვედით, გვესაუბრეთ, მაყურებელს მიეწოდეთ ის თქვენი ცოდნა. რომელიც ამდენი ხანი აგროვეთ. კიდევ ერთხელ მადლობა მასულისთვის, დაგემშვიდობებით და მაყურებელსაც დავამშვიდობით შემდეგ ბლოკამდე სულ რამდენიმე წუთით. დროზე ვისაუბრებთ კვლავ, აღოთ განსხვავებულ შემთხვევაში.